ვიქნებით ერთადერთ ფილმას. და ერთადერთ ლექციის ჩატარების საშუალება რომ გქონდეთ, რაზე ისაუბრებდით და რაზე ჩაატარებდით ამ ლექციას. დღეს ჩვენთან ერთად არის დავით კანდელაკი, იოგა რუმსი, საქართველოში ერთ-ერთი პირველი და ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესო იოგას დარბაზის დამფუძნებელი და გვესაუბრება თემაზე, რას ვიღებ საკვებით. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ ჩემი დღევანდელი აქ მოწვევისთვის და საშუალება მექნება, რომ ამ თემაზე ფართოდ, ცლად და შეჩქარის გარეშე ვისაუბრო და გაგიზიარებთ ჩემს გამოცდილებას. მოკლედ, დღეს მინდა ბევრი ვისაუბრო ამ თემაზე ზოგადად და გავშალოთ და ჩავშალოთ და სანამ დავიწყებდით, მინდა ვთქვა რა აი საიდან ახლა რასაც ამაზე ვისაუბრებ, თუ საიდან მოვიტანე ეს ყველაფერი. მოკლედ, ვერიტყვი რომ ამის შესახებ მე ციგნები წაკითხული არ მაქვს, მაგრამ ნამდვილად არ მაქვს ბევრი ციგნები ამაზე წაკითხული, თუმცა რასაც ახლა მე ვიტყვი, ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ ჩემი პირადი გამოცდილება, რასაც 23 წლის განმავლობაში ვაკურდები კვების შესახებ და გაგიზიარებთ ახლა ამ ყველაფერს, რასაც ამ წლების განმავლობაში გავიარე. მოკლედ, ჩემმა მასწავლებელმა ბატონო თენგო, როდესაც კვების შესახებ ინფორმაცია გამანდო, პირველად ვიყავი ძალიან სკეპტიკურად განწყობილი ამ იდეების მიმართ, იმიტომ რომ არ მომწონდა რომ დამეთმო ჩემი სოსისები და კულიჩები, რომ ისე მინდოდა ისე ისე ეჭამა, ყველაფერი ისე ყოფილიყო და მქონოდა ენერგია. და უბრალოდ ამ ადამიანმა მითხრა ესეთი რაღაცა, რომ შენ როგორც გინდა ისექენიო, უღაცო შეამოწმეო, ანუ გადაამოწმო ენერგეტიკულ დონეზე თუ რა სჭამ და მე სიტყვაზე როგორ ვარჯიშობ. და ნელ-ნელა დავიწყე ამის გადამოწმება და ვაკეთებდი შემდგომს. ესე იგი, ვიღებდი ფიზიკურ დატვირთვას. ეს დატვირთვა არ იყო სახუმარო, არაზუსტ არ იყო სახუმარო, ეს დატვირთვა იყო დიდი ფიზიკური დატვირთვები და ვაკვირდებოდი სიტყვაზე, შევჭამდი, მივიღებდი ერთ საკვებს და ვიღებდი ერთ დატვირთვას. შესაბამისად ვამოწმებდი შემდგომ რაღაცას, რომ ამ საკვების მეშვეობით ამ დატვირთვას მე ვასრულებდი კარგად, საშუალოდ თუ ცუდად. მე რო ცვლიდი საკვებს და ისე ვაკვირდებოდი დატვირთვას, როგორ ვუძლებდი. შესაბამისად მივედი ნელ-ნელა იმ დასკვნამდე, რომ არა მარტო დატვირთვის ამტანიანობას არეგულირებდა კვება, არამედ აღდგენა სიტყვაზე, ერთი საკვების მიღების დროს მე დატვირთვას შეიძლება ვუძლებდი, მაგრამ მეორე დღეს გრძნობდი ძალიან დიდ დაღლას. და იქ საკვების ერთობლიობა, როდესაც დატვირთვასაც ვიღებდი და ვიტანდი ნორმალურად და აღდგენის პროცესიც მქონდა ძალიან ნორმალური. შესაბამისად მიუხედავთ იმისა, რომ ჩემი განწყობა ძალიან კრიტიკული იყო და ხელს უჭერდი იმ იდეას, რომ კარგი იქნებოდა თუ სოსისებს და კულიჩებს შევჭამდი და მე მაინც მექნებოდა ენერგია, მერე ნელ-ნელა და ეტაპობრივად მივხვდი, რომ ეს აისახებოდა ჩემს ფიზიკურ ენერგიაზე და არა მარტო ფიზიკურ ენერგიაზე, მერე მივხვდი, რომ კვება პირდაპირ კავშირში იყო მენტალურ ენერგიაზე და ასახავდა ჩემს მენტალურ სიძლიერეს და აღქმის უნარს და ასევე ძალიან მოქმედებდა ჩემს ემოციურ განწყობაზე და ზეგავლენაზე. მოკლედ, კვების შესახებ ჩემი ინფორმაცია, რაც ახლა მინდა მოგაწოდოთ, ის არის, რომ მე ვიკვლევ ჯანმრთელობას და ჩემს ნაკვლევს ამ წლების განმავლობაში ახლა გაგიზიარებთ და თუ კი რამე კითხვები გექნებათ, შეგიძლიათ მიიწეროთ და მე გადაცემის ბოლოსკენ განვიხილოთ თქვენი კითხვები. მოკლედ, აბსოლუტურად სუყველაფერი, რაც კი ორგანიზმში მიმდინარეობს სასიცოცხლო პროცესი, მიმდინარეობს სასიცოცხლო ენერგიის ხარჯზე. აბსოლუტურად სუყველაფერი. ეს სასიცოცხლო პროცესი, ანუ ფიზიოლოგიური პროცესები დაფუძნებულია ნერვულ სისტემაზე. ნერვული სისტემა არსებობს ორნაირი: ნებელობითი ნერვული სისტემა და უნებლიე ნერვული სისტემა. რა არის ახლა ნებელობითი ნერვული სისტემა? ნებელობითი ნერვული სისტემა არის ნებისმიერი ნებელობა, რომელიც შემილია მე ფიზიკურ დონეზე გამოვხატო, ანუ ხელი მოუხარო, გავშალო, მოუხარო, გავშალო, გადავადგილე და გადმოვადგილე და გავაკეთო სხვადასხვა ფიზიკური აქტივობები. იმისათვის რომ განხორციელდეს ჩემი გადაადგილება სივრცეში და მე ჩემს ხელმა შეძლოს გარკვეული მოძრაობები, ამისათვის საჭიროა სასიცოცხლო ენერგია, რომელიც გარდაიქმნება ფიზიკურ ენერგიად, რომელიც შემდგომ გამოიხატება უკვე ნებელობის სახით ჩემს მოძრაობაში. იმისათვის რომ მე მენტალურად ვიაზროვნო და ლოგიკის ჩარჩოში ჩავსვა რაღაც რაღაცეები, ამისთვისაც საჭიროა სასიცოცხლო ენერგია,
რომელიც გარდაიქმნება შემდგომ მენტალურ ენერგიად და შემდგომ მენტალური ენერგია მე გამაკეთებინებს იმ მენტალურ აზროვნებას, რომელსაც თუნდაც ეხლა ვეწევი ამ მდგომარეობაში. და ამასავე ნებისმიერი ემოცია, რასაც საკუთარ მდგომარეობაში მიყვება, მოყვება და გარეთ გადმოდის, სულ ყველაფერი აბსოლუტურად დაფუძნებულია საცხრო ენერგიაზე და ეს იქნება ჩემი ნებელობითი მდგომარეობა. მაგრამ როგორც ვთქვი, ფიზიოლოგიური პროცესები იყოფა ორ ნაწილად. ეს არის ნებელობითი ნერვული სისტემა და უნებლიე ნერვული სისტემა. ეხა რა არის უნებლიე ნერვული სისტემა? მოკლედ, ეხა მე გული მიცემს და გიცემს თქვენს იმისათვის, რომ გული შეიკუმშოს. მე ახლა არაფერს არ ვაკეთებ, ხო? გული ავტომატურად იღებს სისხლს წინა გულებიდან, გადმოდის პარკუჭებში, პარკუჭებიდან გადაისვრის აორტაში და მიმდინარეობს სისხლის მიმოქცევის დიდი წრე და მიმდინარეობს სისხლის მიმოქცევის პატარა წრე. მაგრამ იმისათვის, რომ გულმა შეიკომშოს, მე არაფერს არ ვაკეთებ. ანუ გული მუშაობს ავტომატურად და ეს ავტომატური მუშაობა ხორცლდება რაღაცა ენერგიის ხარჯზე და ეს ენერგია ისევ საცხრო ენერგია, რომელიც ეღარო დავიცხე საუბარი. მაგათად კუჩქოშა ძირკალმა რომ ინსულინი გამოყოს პანკრეასმა, გამოყოს ინსულინი. ამასაც რაღაცა სახის ენერგია ჭირდება და ესეც საცხრო ენერგიის ხარჯზე მიმდინარეობს. იმისათვის რომ ღვიძმა ნაღველი გამოყოს, ამასაც საცხრო ენერგია ჭირდება და ყველა ნებისმიერი რაც კი ფიზიოლოგიური პროცესი მიმდინარეობს ორგანიზმში, ჩემს ნებელობასაც ექვემდებარება და ჩემს ნებელობის ნებალებას არ ექვემდებარება, ყველაფერი არის საცხრო ენერგიის ხარჯზე, რასაც იოგაში ეძახიან პრანას. ეხა ეს საცხრო ენერგია თქვით და ახსენით, ნუ რა არის და მის გარეშე ცხოვრება რო წარმოუდგენელია, ამაზე მე მგონი საუბარი ზედმეტი, იმიტომ რომ ენერგია არ იქნება და არ იქნება არანაირი მობილობა ორგანიზმში, არ შედგება საცხრო პროცესები. ეხა სად არის ეს საცხრო ენერგია? საცხრო ენერგია არის ჩვენს გარეთ. ანუ პირველი რაც რის გარშემო და ჩვენ საცხრო ენერგიას ვიღებთ, ეს არის ჰაერი, ანუ ჟანგბადის სახით. ანუ ჩვენ რომ არ ვისუნთქოთ, საცხრო ენერგია უბრალოდ ჩვენში არ შემოიჭრება, უბრალოდ არ გახორცლდება შემდგომში არანაირი ფიზიოლოგიური პროცესები და უბრალოდ ადამიანი ვერ იარსებებს ჟანგბადის გარეშე. ანუ ეს არის პირველი ნაწილი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან ელემენტალურ საუბრობ. ეხა ეს არის ჟანგბადი, ანუ ჰაერი, რომელიც ჰაერის სახით ჩვენ სუნთქვის სახით ვიღებთ. მეორე არის წყალი, რომელიც ასევე ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მივიღო და მის გარეშე ცხოვრება წარმოუდგენელია. შემდგომი არის მზის ენერგია და მატერიალური სუბსტანციები, რომელიც უკვე ნივთიერებით სახით, ანუ საკვების სახით ვიღებთ ჩვენ. ესე იგი, ეს ოთხი კომპონენტი და ამასთან ერთად თავს შევიკავებ დღეს პრანაიამებზე და სუნთქვით ვარჯიშებზე, სუნთქვით დისციპლინებზე საუბარს. თავშევიკავებ დღეს გონების გაჩერებაზე, მედიტაციურ მდგომარეობაზე, რომელიც ასევე საცხრო ენერგიის მიღების ერთ-ერთი წყაროა და არ მინდა რომ ძალიან გამივრცელდეს ეს ჩემი მონოლოგი, რომელსაც დღეს ახლა აქ ვაწარმოებ. მინდა უბრალოდ ადამიანურ ენაზე იმას, რასაც ხელით ვეხებით და გძნობთ, იმაზე ვისაუბროთ ხოლმე. აქვე პატარა ჩავშლი, რომ ფიზიკური აქტივობაც ენერგიის წამოწყების და წარმოქმნის ერთ-ერთი წყაროა, რომელსაც დასასრულისკენ რომ მივალ საუბარზე იქნებიყავ. მოკლედ, ოთხი წყარო, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავიგოთ თუ რა არის ჩვენს გარეთ და რა შეიცავს საცხრო ენერგიას. ეს არის ჟანგბადი, ეს არის წყალი, ეს არის მზის ენერგია და ეს არის მატერიალური სუბსტანცია, რომელიც ჩვენ ვიღებთ საკვების სახით. მოკლედ, როგორ შეიძლება მივიღოთ ჟანგბადი? პირველი რაც პირდაპირ კავშირში ეს არის სუნთქვა, ანუ სუნთქვით ჩვენ ვიღებთ ჟანგბადს. მაგრამ ცხვირის აპარატი არ არის ერთადერთი აპარატი და არ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, მის გარეშე ვერ იარსებს ადამიანი, მაგრამ ეს არ არის ერთადერთი, არსებობს პერიფერიული მიღება ჟანგბადისა და ეს არის კანის სუნთქვა. ანუ როგორც აუცილებელია და წარმოადგენს ჯანმრთელობისთვის და საცხრო ენერგიის მიღებისთვის ცხვირის სუნთქვა, რომ განხორციელდეს სუნთქვის პროცესი, ასევე მნიშვნელოვანია, რომ კანმა ისუნთქოს. ანუ ერთი, რასაც შიგნით ჩავისუნთქავ და მეორე, რასაც ჟანგბადის სახით გარეთ ვიღებ. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იმისათვის, რომ საცხრო პროცესები აღდგეს და კარგად ინფუნქციონიროს, ორგანიზმი შეეგებოს გარე ჰაერს შიშველ მდგომარეობაში. და რა ხდება მდგომარეობაში?
კანი სუნთქავს სრულად ამ სიტყვის მნიშვნელობით და კანს ჭირდება სუნთქვა და საცხოვრო ენერგია კიდევ უფრო აქტიურად შემოიჭრება ორგანიზმში, ვიდრე როდესაც სუჩაც მდგომარეობაში ადამიანი და მზეს საერთოდ არ ეფიცხება. არ ეფიცხება თვარეს და უბრალოდ სუფთა ჰაერზე არის მხოლოდ და მხოლოდ ჩაცმულ მდგომარეობაში. და რასაკეთებს ჩვენ რასაკეთებთ ანუ თითქოსე თუნდაც ჩემს ოჯახში და არა მარტო ჩემს ახლობლებში ძალიან ხშირად გვინახავს ის რომ ბავშვებს გამოვფუთნით სულიერ სიტყვის მნიშვნელობით ყელამდე უკანასკნელ ნაწილამდე ზემოდელ ქუც დავაფარებს და ამით ხორციელდება ორი რამე რომ ერთი მის გაკაჟების პროცესს ძალიან უშლით ხელს ეს ერთი და მეორე მას უშლით რომ აღედგინოს თავისი საცხოვრო ენერგია და ნაკადს უშლით ხელს რომ ის კარგად შემოიჭრას ორგანიზმში. ეს დაახლოებით იმას წააგავს რომ აი სუნთქავდე 95%-ით, რასაც ცხვირით ახორციელებთ და ის 5% ჩაკეტილი კონდეს რომელიღაც ნაწილი და ეს ჩაკეტულება ზუსტად იმის მანიშნებელია რომ ადამიანი არ ეფიცხება სუფთა ჰაერს ან თუნდაც ჰაერს გარეში შუა მდგომარეობაში. რატო აღინიშნება ხოლმე რომ ყველაზე ჯამრთელები ადამიანები არიან მაშინ, როდესაც ისინი ისვენებენ ზღვის პირას, ანუ თუ რაღაც განსაკუთრებული ეტეროვირუსი არ დაემართა. სხვა შემთხვევაში ყველაზე ენერგიულები, დასვენებულები და კარგად ზრუნობენ თავს, როდესაც ისინი უფრო დიდი ოდენებით ეფიცხებიან მზეს და ჰაერს. თუმცა ესეც უნდა მოხდეს აუცილებლად გაცნობიერებულად, იმიტომ რომ მზის მიფიცხება, როდესაც მთელი წელი ასე შეფუთნული იყავ ყელამდე და პირდაპირ უცბად გახდა ივნისი, აგვისტო უცბად გაიხადე და მიეფესხებს ძალიან დიდ კრიზისს წარმოქმნის ეს ორგანიზმში და ორგანიზმი ვარდება კრიზისო მდგომარეობაში. ნუ გარდა იმისა, რომ უბრალოდ გადამეტებული მზეზე და არასწორ დროზე ყოფნა დამტრობით თავდება, უბრალოდ კრიზისში აგდებს ორგანიზმს ესეთი პირდაპირ რადიკალური ცვლილება. აქედან გამომდინარე, მე ჩემ თავსაც და ისევ სულ ყველას ურჩევ, რომ პერიოდულად შეაგუონ ხოლმე შიშლად მდგომარეობის მიღება, როდესაც არის თუნდაც გაზაფხული. და გაზაფხულიდან ამის დაწყება, გადაწყება არა კრიტიკულად არ გადაიტანს შემდგომს ამას ორგანიზმში, როდესაც უკვე მოვა ზაფხული და საზღვაო სეზონი. და აქედან გამომდინარე, ყველაზე კარგად მაშინ ზნობენ ადამიანები, როდესაც სუნთქავენ ცხვირით და სუნთქავენ აბსოლუტურად კანით. აქედან გამომდინარე, ეს მნიშვნელოვანია იმისა, რომ საცხოვრო ენერგიას ამ დროს ძალიან კარგად იღებს ორგანიზმი. ანუ ნებისმიერ ის 4 კომპონენტი, რომელსაც ეხლა მე ვახსენე, იღება როგორც შიგნიდან, ანუ პირდაპირ შიგნიდან მიიღება ჟანგბადისა იქნება ჩვეულებრივი სუნთქვა და გარეგანი მიიღება უქნა იქნება ჰაერის აბაზანები. მეორე კომპონენტი, ეს არის წყლის კომპონენტი და ძალიან ესე მარტო რაღაცას ვიტყვი ახლა, რომ ნებისმიერი ფიზიოლოგიური პროცესი იწყება წყლიდან და წყალი არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი წყარო, რომ მივიღოთ საცხოვრო ენერგია. და ამაზე ბევრს არ შევჩერდები, რომ აუცილებელია წყლის მიღება და აუცილებელია წყლის სწორედ მიღება, რომელსაც უკვე შემდგომ ეტაპობრივად ჩავშლ. წყალზეც იგივე მდგომარეობა მოიაზრება, რომ წყალი უნდა დავლიო და წყალი უნდა მივიღო გარედან და მივიღო წყლის აბაზანები. წყლის აბაზანის მიღებას წარმოადგენს ასევე იმ 5%-იან საცხოვრო ენერგიის მიღების წყაროც, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და არ არის კმარი მარტო წყლის შინაგანი მიღება, ძალიან ელემენტარულ ჰიგიენაზე გადავალ ახლა, რომ გარედანაც წყლის მიღება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ განხორციელდეს გარეგანი ჰიგიენა და ადამიანმა წყალი მიიღოს გარედანაც. მზის ენერგიას რაც ეხება მესამე კომპონენტი. მოკლედ, მზის ენერგია ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ საკვების სახით, რომელსაც ეხლა ჩავშლი, რომელიც არის სოციალური პროდუქტების სახით, გულისხმობ, ეს არის ძირითადი აქცენტი აღებულია ხილი და ბოსტნეული, რომელიც არიან აბსოლუტურად სოციალური და ეს მაძლევს ძალიან დიდ რესურსს, საცხოვრო ენერგიისა და მზის აბაზანის მიღება ასევე ხორციელდება გარედან, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პერიოდულად მივიღოთ ხოლმე. ოღონდ მნიშვნელოვანია, რომ მზეს მივეფუცხოთ სწორ დროს და მე ყველას ურჩევ, რომ მზეს მივეფიცხოთ სიტყვაზე დილის 7-დან 10 საათამდე, როდესაც მზე ძალიან არ აცხონებს, დაჟე აბსოლუტურად თამამად ვიტყვი, რომ 9 საათამდე უკეთესია ამის გაკეთება და ძალიან კარგია, როდესაც მზე ჩადის 6-7 საათის მერე, სანამ დაღამდება და
ეს პროცესი განხორციელდება აბსოლუტურად უმტკივნეულოდ და მარგიქმედების კოეფიციენტი ამ ზისატაზანისა იქნება ძალიან დიდი, იმიტომ რომ თუკი ჩვენ დავიწვევით და მივიღეთ დამწრობას იმ მიღებულ ენერგიას, რომელსაც ჩვენ მზის აბაზანის სახით მივიღებთ, იგივე ენერგიას, რომელსაც მივიღებთ ამის სახით, ორგანიზმი დაჭირდება, რომ ეს ენერგია გადაისროლოს კანის დამწრობის აღმოსაფხვრელად. აქედან გამომდინარე, თუკი ჩვენ მზეზე დავიწვევით, სრულად სიტყვის მნიშვნელობით დავიწვევით და შევიხრუკებით, ჩვენ ამით არა მარტო ენერგიას კი არ მივიღეთ, პირიქით ჩვენ მიღებულ საცხრო ენერგიას და იმას, რაც აქამდე ჩვენ რეზერვში ჰქონდა, გადავიყვანთ დისბალანსში და შემდგომ უკვე მინუსში, იმიტომ რომ დამწრობა, რომელსაც ჩვენ მივიღებთ, მოითხოვს ორგანიზმიდან ისე იმ საცხრო ენერგიას, რომ ეს დამწრობა ნელ-ნელა მოიშალოს და განეიტრალდეს. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან მნიშვნელოვანია მზის აბაზანის მიღება სწორ დროს, და ეს არის დილას, ძალიან დილას ადრე, როდესაც მზე აქტიურ ფაზაში არის, და საღამოს, როდესაც ის ჩადის, აქედან გამომდინარე, ამ შემთხვევაში ენერგია მიიღება ძალიან აქტიურად, ძალიან კარგად, და რაც ძალიან მნიშვნელოვანია უმტკივნეულოდ და დამწრობის გარეშე. და მეოთხე კომპონენტი, ეს არის მატერიალური მიმღებლობა საკვების სახით, რომელსაც ხშირ შემთხვევაში ისეთი დოზი და ისეთი კალორიულებით ვერ ვიღებთ, როგორც ხილი და ბოსტნეულია მცენარეული მიღების სახით, აუცილებელია მივიღოთ რაღაცა საკვებები, რომელიც შეგვივსებს იმ ცილებს, იმ ცხიმებს, ნახშირწყლებს თუ სხვადასხვა მინერალებს, რომელიც დღევანდელი ხილი და ბოსტნეული არის გამოფიტული. აქედან გამომდინარე, საკვების მიღება, რომელსაც დღეს ახლა შემდგომში ღრმად ჩავშლი, არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, და საკვების მიღების, ანუ მატერიალურ მიღების წყაროც არ არის ერთადერთი ჭამა. ანუ ის არის 95%-იანი მიღების წყარო, მაგრამ ბუნებასთან კონტაქტი, როდესაც მე ბუნებაშს ხელით ვეხები, ფეხის გულებით ვეხები და ვეხები ტანით და ბუნებასთან კონტაქტი მაქვს, ის 5%-იც აღდგება და მე მივიღეთ 100%-იანს საცხრო ენერგიას, თუკი მე საკვებად მივიღებ ამას, და თუკი მას მე ხელით, ფეხის გულით, თუნდაც ბალახზე, ან თუნდაც მიწაზე გავუვლით ხოლმე. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანი არის ხოლმე, რომ ჩვენ კორპუსებს მოუწყდეთ, ანუ გადის ხოლმე რაღაცა დღეები, კვირები, და ძალიან ხშირად შეიძლება თქვენც გავიდეს, რომ აი ბინიდან ადამიანი არ გამოვიდეს და არ შეეხოს მიწას. იცი რა, მიწაც თუ ისეთი ნათქვამია, რომ ეხა ბევრი თქვენგან ალბათ კითხოს დამისვამთ, რომ იცი რა, მე ხო მაღაზიაში დავდივარ, კი შემოკარგო, დადიხარ მაღაზიაში და წყალს ყიდულობ და ყიდულობ პროდუქტებს, მაგრამ აი მიწას რამდენად ეხები ფეხის გულით? აი ეს კითხობა მე ხა თქვენთან, და ალბათ მეტყოდით, რომ ავი, თუ პარკთან არ ცხოვრობ, ალბათ ძალიან იშვიათად რა, და თუკი ეხები, აი ძალიან კარგ რაღაცას აკეთებ, იმიტომ რომ ბუნებასთან სხეულის კონტაქტით საცხრო ენერგია მაქსიმალურად შემოედინება შიგნი, და ეს თუ იქნება, ეს გაცნობიერებული და რეგულარული, ადამიანი თავის თავს გაუკეთებს სამით ძალიან კარგს და საცხრო მნიშვნელოვან რამეს. აქედან გამომდინარე, ეს არის ოთხი კომპონენტი, რომელიც შიგნი მიიღება და მიიღება გარედანაც. როგორც თქვი, მარტო ჟანგბადი არ კმარა იმისათვის, რომ საცხრო ენერგია მივიღოთ, არ კმარა მარტო წყალი, იმიტომ რომ მარტო წყალზე გაუჭირდება ნებისმიერ ადამიანს ყოფნა, თუმცა შეიძლება ვიღაცები დედამიწაზე უცხოვრიათ ასე და რაღაც გამონაკლისები ყოფილან, წყლისა და ჰაერის გარეშე მარტო საკვები თუ ვერ ვიარსებებ და მარტო მზის ენერგიით ვერ ვიარსებებ და მარტო იმ მარტერიით ვერ ვიარსებებ, რომელსაც რაღაც პროდუქტების სახით მივიღებ. აგარ გამდენარი, უნდა გაანალიზეს თუ რა არის გარეთ, ჩემს გარეთ, და რას ვიღებ ჩემს შიგნით. აგარ გამდენარი, ეს ყველაფერი უნდა იყოს კომბინირებული სახით და ურთიერთ შეთანხმებით და გაცნობიერებით, რომ მე ვიცოდე რას, როგორ და რანაირად როგორ მივიღო ორგანიზმში და როგორ შევითვისო
რომ ამ მიღებლობამ, რასაც მე გარედან მივიღებ საკვებისა წყლის სახით, პირიქით არ წამართვას ენერგია. აქედან გამომდინარე, ეს არის პირველი კომპონენტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავაანალიზოთ. ახლა მეორე საკითხი, რომელზეც ახლა მინდა რომ გადავიდე, ის არის, რომ დავსვათ კითხვა საერთოდ, რომ აი განვაგრძობ ამ თემას რა, რომ რატო ჭამთ ჩვენ, ახლა ვიღაცამ რო გითხრას ესეთი რაღაცა, რომ იცი რა, ჩემო კარგო, მე ხა პატარა აბს მოგცემ, შენეს აბლი ჩაყლაპე და ამ აბში აბსოლუტურად სულ ყველა ნივთიერება იმისთვის, რომ შენ იცხოვრო და კარგად იყო. აი დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ალბათ მილიონიდან ერთი ადამიანი დათანხმდებოდა ამ აბს, იმიტომ რომ საკვები არის ის წყარო, რომელიც არა მარტო საცხო ენერგიის მიღებისთვის და იმისათვის, რომ ფიზიკური ენერგია მქონდეს იმისთვის მიიღება. ანუ ეს ავსებს კიდევ უფრო მეტ რაღაცას, ვიდრე აბით რომ მივიღო მე საკვები. ანუ ჩვენ ვიტყოდით აბზე უარს და არ ვიტყოდით კიტრი პამიდური სალათზე, რაღაც სალათზე, ძალიან გემრიელ საკვებზე უარს, მხოლოდ იმიტომ, რომ მე აბი მაქვს დალეული და იცი რა, მე ენერგია ისედაც მექნება. აქედან გამოდინარე, ადამიანი იღებს საკვებს არა მარტო იმისთვის, რომ საცხრო ენერგია ქონდეს მას და მე რე საცხრო ენერგია გარდაიქმნას ფიზიკურ ენერგიად, არა მარტო იმიტომ, რომ ამარ მე მენტალური ენერგია მომცეს და არა მარტო იმიტომ, რომ მე ემოციურად ვიყო, ამის კიდე ერთი და უმნიშვნელოვანესი კომპონენტი მდგომარეობს იმაში, რომ გემრიელმა საკვებმა დააბალანსოს და გააწონასწოროს ჩემი გონებრივი უთანასწორობა, ანუ აღადგინოს ერთგვარად ფსიქიკური ენერგია. ანუ რატო ჭამს ადამიანი? იმიტომ რომ მიიღო საცხრო ენერგია, საცხრო ენერგია მომცეს მე ფიზიკური ენერგია, ემოციური ენერგია, მენტალური ენერგია და ამავე დროს მე ვიღებ საკვებს, იმიტომ რომ ის გემრიელია და ეს გემრიელობა, რომელიც ასევე ძალიან და უმნიშვნელოვანესია ჩვენი ფსიქიკური ჯანმრთელობისთვის, აკეთებს იმას, რომ აწონასწორებს ჩვენს ემოციურ არამდგრადობას. და ეხლა ვიტყვი, თუ როგორ ხორციელდება ეს. ანუ ეხლა კითხოს გისვამთ, ეხლა მე აქიდან ცოტა შორიდან, ნამდვილად თქვენ პასუხს ვერ გავიგებ, მაგრამ გისვამთ კითხოთ. აი რამდენჯერ ქონიათ ისეთი მომენტი, როდესაც თქვენ იღებ საკვებს машинац კი როცა არქშია. ანუ არქშიათ, მაგრამ მაინც იღებ საკვებს. და მოდი დავსვათ ახლა კითხვა, თუ რა ხდება ამ მდგომარეობაში. ესე იგი, ნახე. იმისათვის რომ მე საკვები მივიღო, ამისათვის უნდა განხორციელდეს ჩემში შიმშილის პროცესი. ანუ მე უნდა მომშივდეს და ამის შემდგომ გამიჩნდება საკვების მოთხოვნის სურვილი. მე დავიწყებ მე აქტიობებს, საკვებს მოვიზიებ და მივიღებ და შიმშილი ცნობა მე დამიწყნარდება. მაგრამ ძალიან ხშირად ხორციელდება ისეთი პროცესი ჩემში, როდესაც მე არ მშია, მაგრამ საკვებს მაინც ვიღებ რაღაცას. ან კიდე ვიღებ განსხვავებულად იმ საკვების, ამ კითხვაზე სიტყვაზე მივიღე ხორცი და ცოტა ხანში მომინდა ტკბილი, მიუხედავად იმისა, რომ არ მშიო, ან სიტყვაზე მივიღე ჯერ ტკბილი, ამა ბოლომდე ვერ დამაკმაყოფილა რაღაც გომარი, მიუხედავად იმისა, რომ მაინც აი რომ დავაკვირდე ფიზიკურ დონეზე არ მშია, მაგრამ რაღაცას ეძებს ორგანიზმი. აი ეს არის ის მდგომარეობა, რასაც ვეძახი მე, როდესაც გონება იცავს თავის თავს და ის აწონასწორებს საკუთარ თავს დამატებითი საკვების ხარჯზე. ანუ როდესაც მე არ მშია და ვიღებ საკვებს. აქედან გამომდინარე, ახლა კიდევ უფრო ჩავშლი ამ პროცესებს. ესე იგი, საკუთარი დაკვირვებით, თვითონ შიმშილი არ არის ერთგვაროვანი. ანუ შიმშილი, ახლა რასაც მე ვაკვირდებოდი საკუთარ თავზე, ყოველთვის განსხვავდებოდა და გიამბობთ ახლა ჩემს გამოცდილებას და დაკვირვებას, თუ
რაში მშილები არსებობს ორგანიზმში, ანუ ეს არის პირველი, რაც ყველაზე ისეთი ბუნებრივი და ფიზიოლოგიური არის, ეს არის ფიზიკური შიმშილი. ესე იგი, როდესაც მე გავწურე 2 კილომეტრი, გავერბინე სიტყვაზე 6 კილომეტრი, 7 კილომეტრი, ვითამაშე ფეხბურთი, ვითამაშე რაგბი, ვითამაშე ბილიარდი, დავკარგე სხვადასხვა ფიზიკური აქტივობით, როდესაც ეს აქტივობა დასრულდა და გულისემა დაუბრუნდა თავის ნორმალურ რიტმს, მე ვგრძნობ საკვების დეფიციტს ორგანიზმში და მე მშია. ანუ თქვენ დარწმუნებული, აი დარწმუნებული ვარ უამრავ ადამიანს გამოგიცდით, რომ აი ხანგრძლივით სული შემდგომ აი როგორ გშია. მე ამ პროცესს, როდესაც ფიზიკური აქტივობის შემდგომ შიმშილის გრძნობას იწვევს ეს მდგომარეობას, ამას ვეძახი ფიზიკურ შიმშილს. და ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი და ფიზიოლოგიური, იმიტომ რომ შენ ორგანიზმში დაცვი გარკვეული კალორიები, იქ ცილები დაიწვა, იქ დაიწვა ცხიმები, მთელი პროცესები მიმდინარეობდა და შენი ორგანიზმი ითხოვს ამის აღდგენას და ამისი აღდგენა ხორციელდება საკვების მეშვეობით, ანუ შენ მოგშივდება და მიიღებ საკვებს. ეს არის ძალიან ბუნებრივი, მაგრამ რამდენჯერ მოგშივდა ფიზიკურად დღეში? აი ეს დაუსვათ ჩვენ თავს კითხვა. ანუ რამდენი ფიზიკური აქტივობა გავაკეთე დღეში იმისა, რომ დღეში 4-ჯერ და 5-ჯერ ჭამდი? ანუ ეხა მე ვსვამ ესეთ კითხვას, ანუ დათო ჩემოკარგო, რომ მოგშივდა დღეს 4-ჯერ, განა ამდენი იმუშავე და ამდენი აქტივობა აწარმოე ფიზიკურად? ანუ აქეთან გამომდინარე ისმევა კითხვა, რომ ყოველი შემდგომ მოშიება არ არის ჩემი ფიზიკური სხეულიდან, ჩემი ფიზიკური სხეულის გამონაძახი, რომ მე ეხა საკვები ვინდა. აქეთან გამომდინარე ისე უბრუნდები იმ თემას, რომ როცა მე მშია, განა ყოველთვის სხეულშია ჩემში? ყოველთვის სხეულიგან იცის საკვების დეფიციტს? აქეთან გამომდინარე მივდივართ და მე მივედი იმ დასკვნამდე, რომ ყოველთვის ესე არ არის. რამდენჯერ ქონია ისეთი მომენტები, როდესაც ფიზიკური აქტივობა ძალიან ცოტა ან ძალიან მცირე ქონია, სამსახურში იქნება თუ მის გარეთ ყოფენა რაღაცა სტრესები, მოვსულ ვარ სახლში და აბსოლუტურად ქაოტურად, აბსოლუტურად მექანიკურად, უცბად გამოგვიღია მაცივარი და დაგვიწყია არაკონტროლირებადი საჭმლის ყრა კუჩი. ანუ ჩვენი გაუცნობიერებული მექანიზმი გონებისა, რომელიც აკეთებს იმას, რომ მე რაღაცნაირად გონება, მე რაღაცნაირად დაალაგოს თავისი ემოციური ეიფორია, აყრევინებს ადამიანს ორგანიზმში საკვებს და ეს პროცესი მიმდინარეობს ძალიან ქაოტურად. მიუხედავთ იმისა, რომ ძალიან ხშირად მომხდარა ისეთი მდგომარეობა, რომ აი შენ ზუსტად იცი, რომ არ გშია, მაგრამ აი რაღაცა გინდა, რომ ჩაიყარო. აი მე სიტყვას ვერ ვძებნის შესაბამისად, ცოტა უხეში სიტყვა მესმის ამის შესახებ, უბრალოდ აი რაღაცას ქაოტურად ჩაყრა რომ გინდა, ეს ნიშნავს იმას, რომ შენ ემოციას შია ამ დროს. ანუ გონება ახორციელებს თავდაცვის მდგომარეობას და შენ ქაოტური საკვების ჩაყრით რაღაც მდგომარეობაში დაგიკმოყოფილებს იმ ჭიას, რომელიც საბოლოო ჯამში ფიზიკური შიმშილი არ იყო, მაგრამ იყო ემოციური შიმშილით. ეს ჩაყრა, კი ბატონო, ძალიან ძალიან კარგად აბალანსებს ამ ემოციურ მდგომარეობას, ანუ გამიწოდებს შენს ემოციურ კრადობას, თუ კი ეს საკვები რაღაც მდგომარეობაში თუნდაც გემრიელი იყოს. ფსიქიკა აღდგება ამ მდგომარეობაში, მაგრამ ეს სხეულს, ეს ჩაყრა იმ დროს, როდესაც მას არ შიოდა, უჯდება ძალიან ძვირად, იმიტომ რომ ეს გააზრებული, გაცნობიერებული და დროულად მიღებული საკვები კი არ იყო, ეს იყო ემოციური გამოძახილი და შემდგომ ორგანიზმს ჭირდება საცხრო ენერგიის ძალიან დიდი რეზერვი, რომ ეს საკვები კი არ მოინელოს ნორმალურად ფიზიოლოგიურად პირიქით, იშორებს თავიდან და ამ მოშორებაში ის ძალიან დიდ საცხრო ენერგიას
ხარჯავს. ანუ არსებობს ესეთი პროცესები, კიდე გარდა ამისა, რომ ქაოტურად შეიძლება მიიღოს ადამიანმა საკვები, როდესაც ემოციურად ის რაღაც მდგომარეობაში არის გაუწონასწორებელი ან სტრესულ მდგომარეობაში, ხშირ შემთხვევაში არის ემოციური დაუკმაყოფილებლობა, თუნდაც სექსუალური ან სხვა მდგომარეობაში, როდესაც ემოციურად დაუკმაყოფილებელია და ის ეძებს ალტერნატიულ საშუალებას, რომ ემოცია დაიკმაყოფილოს და მიიღოს რაღაცა გემრიელი და ამ შემთხვევაში ძალიან ხშირია ტკბილეულობზე, მიტკბილეულობზე, ნამცხვარებზე, შოკოლადებზე და მსაჯულ ტკბილეულობზე, საკონდიტრო ნაწარმებზე მიზალება. აქედან გამომდინარე, ამის გაცნობიერება საჭიროა. მე კი არ ვიძახი იმას, რომ ამის ჩანაცვლება ცუდია, უბრალოდ უკეთესია ამის გაცნობიერება და შემდგომ გაცნობიერებულად ნამცხვრის და სხვა ტკბილეულების მიღება. მოკლედ, მე რას ვამბობ ამასთან ერთად, რომ როგორც საჭირო არის ჯანსაღი პროდუქტის მიღება, ასევე საჭირო არის გემრიელი პროდუქტების მიღება, მანამ სანამ ადამიანს არ ექნება ის ბერკეტები ხელთ რომ სიტყვაზე გაცნობიეროს ეს ყველაფერი სუმთლიანად და კონდეს სხვა ალტერნატიული საშუალებები ამ სტრესის გამკლავების სიტყვაზე. სიტყვაზე ხა მე თამამად ვიტყვი, რომ ვიცი და გამიკეთებია და მომიშორებია ის სტრესი არა ჭამით და არა სხვადასხვა საშუალებებით, მაგრამ ყოველთვის არ გამაჩნია იმისი ნებისყოფა, რომ აი მოვიდე სახლში, 5 წუთი მოვდუნდე, ჯერ წყალი დავლიო, რომელზედაც ეხლა კიდე ვიტყვი, წყალი დავლიო, სიტყვაზე მეუღლეს გავესაუბრო, 5 წუთი დამშვიდდე და მერე აღმოვაჩინო ჩემ თავში, ეხლა მე მართლა მშია თუ არ მშია. ანუ მიუხედავთ იმისა, რომ მე ეს ყველაფერი ვიცი და მრავალჯერ გამიკეთებია ჩემ თავზე და სტრესი მომიხსნას სხვა ბერკეტებით და მექანიზმებით, ყოველთვის არ გამაჩნია ის ნებისყოფა, რომ მე სახში მოსულმა დაღლილმა ჯერ მოვდუნდე და გავაცნობიერო, რომ მე მართლა მშია და თუ მშია, რა მშია. აქედან გამომდინარე, ძალიან ბუნებრივია და ძალიან ნორმალურია ის მდგომარეობა, რომ სახში მოსული, დაღლილი ადამიანი და დასტრესილი ადამიანი გამოვაღოს და ჭამოს რაღაცები. ძალიან მნიშვნელოვანია, უბრალოდ კიდევ უკეთესია, რომ ეს მოხდეს გაცნობიერებულად. შემდგომი ნაწილი, რომელსაც ეხლა კიდე ჩავშლი, ეს არის მენტალური შიმშილი. მენტალური შიმშილი არის გადაათმაგებული მენტალური დატვირთვა, რომელსაც გონებრივ სამუშაოს ნაწილია და პროდუქტი, როდესაც შენ გონებრივად ძალიან ბევრს მუშაობ, შენ ხარჯავ ძალიან დიდ მენტალურ ენერგიას, ანუ საცხოვრებელი ენერგია ტრანსფორმირდება მენტალურ ენერგიად და შენ ხარ და ძალიან დიდ რაოდენობა მენტალურ ენერგიას. ანუ შენ ხარ, ეს მენტალური შიმშილი რას ნიშნავს? რომ შენ ხარ მენტალურად, ანუ გონებრივად ხარ ძალიან დაღლილი, გადაღლილი ხარ და შენ გჭირდება ამის ერთგვარად და ამისი გათიშვა, ამისი გაჩერება. და რა თქმა უნდა, კი ბატონო, არსებობს ამისი გაჩერების მექანიზმები, როგორც გონების გაჩერება, რელაქსაცია, სუნთქვის ვარჯიშია, მაგრამ ეს გარკვეულ ნებისყოფას მოითხოვს ადამიანს, გარკვეულ დისციპლინას და თუნდაც მეც არ გამეჩინე ახლა შემთხვევაში ამის ნებისყოფა, დავიდე სახლში და უბრალოდ რელაქსაცია გავაკეთო 5 წუთით. აქედან გამომდინარე, ისევე როგორც ყველა ადამიანი, მეც ვეწევი იმ აქტივობას, რომელიც მენტალური შიმშილი ქვია. მენტალური შიმშილი მოიაზრებს თავის თავში არა მარტო სხვადასხვა წახემსებას, უდროო დროს და მიღებას როგორც ფიზიკური საკვებისა, ყველაზე ხშირია, რომ მოდუნების მიზნით ადამიანი მიიღებს სხვადასხვა სუბსტანციას. ეს სუბსტანცია შეიძლება იყოს ალკოჰოლი ან ის სედაციური საშუალებები, როგორიც არის მოსაწევი ან კიდე უფრო ღრმა, უფრო მძიმე ნარკოტიკები. მოკლედ, მე თამამად ვიტყვი, რომ მეც მიმიღია ალკოჰოლი იმ მიზნად რომ უბრალოდ მოვდუნებულიყავი, უბრალოდ დაღლილი ვიყავ მენტალურად, დამეზარა ჩვეულებრივად, რომ გამეკეთებინა ჩემი რელაქსაცია და ნახე მარტივი გზა, გადავყრუნცე ლუდი და მოვდუნდი და დავისვენი.
თუმცა თუ ეს იქნება გაუცნობიერებული, ეს მდგომარეობა ჩემში აუცილებლად გამოიწვევს დამოკიდებულებას ალკოჰოლის, იმიტომ რომ მე თუ ეს არ გავაცნობიერე, როდესაც მე გაუცნობიერებლად დავიღლები და ჩემში წარმოიშობა მენტალური შიმშილი, გაცნობიერების გარეშე მე ყოველთვის მოვკიდებ ლუდს, ხბოთს ხელს და გადავყურებ ლუდს. როდესაც მე არ ვაცნობიერებ ჩემს ემოციურ შიმშილს, მე ყოველთვის მექანიკურად გამოვაღებ მაცივარს და დავიწყებ ქაოტურ ჭამას და ხრას. მაგრამ როდესაც მე ეს გაცნობიერებული მაქვს, მე ვიტყვი, დავი, შემოკარგო, მე ეხა რელაქსაცია, მაგრამ ეზარება რა, მოდი ეხა ერთ ბოთ ლუდს დავლევ და მოვდუნდები. მე ეხლა ემოციური შიმშილი კი გავიგე, შემოკარგო, ეხა მე მაგრამ ეზარება რომ მოვდუნდი, მაგრამ გამოვაღებ მაცივარს, აი რაღაცა გემრიელი დევს და უდრო დროს შვაღამისას შევჭამ, მე ამას მივიღებ და თუ ამას მე გავაცნობიერებ, გაცნობიერება მე მომცემს იმის საშუალებას, რომ მე ამაზე დამოკიდებული არ გავხდე და მომცემს იმის საშუალებას, რომ მე გავაკეთო გაცნობიერებული არჩევანი საკვების მიღებისა და ეს იქნება არასპონტანური და სადაციური საშუალებების მიღებისა, რომელიც ასევე იქნება გაცნობიერებით. თუმცა გაცნობიერება თავის თავში მოიეზრებს იმას, რომ მე ყოველთვის არ მიმართო ამ ხერხს, იმიტომ რომ ყოველთვის ამ ხერხის მიმართვა აუცილებლად ორგანიზმში გამოიწვევს დამოკიდებულებას, რომელიც არის კრიტიკულად დამანგრეველი თვითონ როგორც სხეულისა, ასევე პიროვნებისა და ფსიქიკური არსისა. აქედან გამომდინარე, აი ეს არის ის პროცესები, რომელზედაც ეხლა მე ეს ჩავშალე. მოკლედ, გადავალ შემდგომ პუნქტზე, თუ რამე კითხვები გექნებათ, ასე ვიმეორებ, რომ მოიწერეთ და შემდგომში მე გავს ლუკასა წყალს მოსვამ ერთ კლუბს, ცოტათი ბევრი ვისაუბრე. წყალზე გამახსენდა ის, რომ როდესაც ადამიანს შიმშილის გზნობა ეუფლება, ეს იმას არნიშნავს, რომ მას მანდამაინჩია და ეხა წყალთან დაკავშირებით გამახსენდა ეს ამბავი და იდეაში ხშირად, როდესაც წყლის დეფიციტს განიცდის ორგანიზმი და ეს წყლის დეფიციტი არ არის მისული კრიტიკულ ზღვარამდე და კრიტიკული ზღვარი არის წყურველის გზნობა, როდესაც პირი ზღვა არის აბსოლუტურად გამომშრალი, რომელიც მანიშნებელია იმისთვის, რომ ჩემი ორგანიზმი განიცდის სრულ დეფიციტს წყლისა, ან უკვე დაგვიანებული რეაქცია იდეაში წყურვილის გზნობა, ეს ნიშნავს იმას, რომ ორგანიზმი საერთოდ გაუწყლოების პირას არის და უკვე კრიტიკულ მდგომარეობაშია. სანამ ეს პროცესი დადგება, უკეთესია წყლის მიღება, იმიტომ რომ ჩვენი გონება ვერ აცნობიერებს, როდესაც ჩვენ რაღაცა გვაკლია, ვერ აცნობიერებს იმას, ჩვენ წყურია თუ ქშია. ამის გამორიცხვის ძალიან მაგარი მეთოდი მდგომარეობს იმაში, რომ ჯერ წყალი დავლიო და წყლის მიღების მერე ნათელ სურათს მივიღებთ იმისა, თუ ეხლა მე საკვებიც მჭირდება, ანუ ფიზიოლოგიურად შია თუ არ შია. იმიტომ რომ ძალიან ხშირად ჩვენ თუ დავაკვირდებით, პირად დაკვირებულობთ, არწმუნებულობთ, თქვენ ეგრე იქნებით, რომ როდესაც წყალს დავლევ რაღაც პერიოდი, კი გასაგებია კუჭი ივსებ ამით, რაღაც პერიოდი მიხვდები, რომ ისე აღარ ქშია, როგორც აქამდე ქშიოდა და წყლის მიღების მერე გამოჩდება რეალური სურათი იმისა, თუ რამდენად ქშია ეხლა. აი ამის თქმა მინდოდა წყალთან დაკავშირებით და წყლის მიღების ხერხზე მერე უკვე მოგვიანებით ჩავშლი. ისევ მოვბრუნდები ცოტას ემოციურ მდგომარეობას. თუ კი მე ემოციურად დამშვიდდები და თუ კი მე მენტალურად ჩემს გონებას დავამშვიდდები, მხოლოდ ამ დამშვიდებების მიღების მერე და წყლის მიღების მერე წარმოიქმნება ის რეალური სურათი, თუ რა დეფიციტს განიცდის ჩემი ორგანიზმი ამ წამისა. ანუ გაცნობიერება მდგომარეობს იმაში, რომ მე დამშვიდდე, მე მივიღო წყალი და მერე გამოჩდება რეალურად თუ შია თუ არა მე და თუ შია
რაოდენობის აკობი მეყოფა ამჯერ კვებას. მოკლედ, გადავდივარ შემდგომ ნაწილზე და შემდგომი ნაწილი მდგომარეობს თვითონ ამ ენერგიის გაცნობიერებაში. მოკლედ, ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ საცხრო ენერგია ადამიანს აქვს და აქვს ბაზისური ენერგია. ანუ მე ხარ საკვები ხლა არ მიმიღია რამოდენიმე საათი, მაგრამ ენერგია გამაჩინია. ანუ გამაჩინია ბაზისური ენერგია. ეხლა რა არის გაცნობიერებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ კარგად გავაცნობიერებთ შემდგომ. ესე იმისათვის, რომ მე საკვები მივიღო და ეს საკვები ჩემმა ორგანიზმმა მოინელოს, ამისათვის საჭიროა შემდგომი პროცესი. ჩემი ბაზისური ენერგიიდან განთავისუფლდეს ეს ენერგია, მიეწოდოს კუჭნაწლავის სისტემას და კუჭნაწლავის სისტემამ დაიწყოს საკვების მონელების პროცესი. ეს საკვების მონელების პროცესი ჩემგან მოითხოვს საცხრო ენერგიას. ანუ ამის ხარჯზე, ამის გარეშე, ამ ბაზისური ენერგიის გარეშე მონელების პროცესი ვერ განხორციელდება, ან განხორციელდება პათოლოგიურად და ამაზე კიდე ეხლა მე ვისაუბრებ თუ რა წარმოქმნის შემდგომ პათოლოგიას. ანუ იმისათვის საკვების მონელების პროცესი შედგეს, მე მჭირდება ბაზისური ენერგია და ბაზისური ენერგია გადაიცეს საკვების მონელების სისტემას და ეს საკვები ჩემგან წაიღებს ენერგიას იმისათვის, რომ ის იყოს მონელებული. მაგრამ ეს მონელებული საკვები წარმოქმნის ენერგიას, რომელიც მერე უკან მომიბრუნდება მე. ამისათვის საჭირო არის, რომ გავაანალიზოთ შემდგომი და დავაკვირდეთ საკუთარ თავს. იმ საკვებს, რომელსაც მე ეხლა მივიღებ, რამდენ ენერგიას წაიღებს ჩემგან, რომ ის იყოს მონელებული და მონელების შედეგად რამდენი ენერგია გამონთავისუფლდება მისგან, რომელსაც მე მივიღებ და მივიღებ მისგან სარგებლოს. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გავაანალიზოთ და რა ხდება შემდგომში. ანუ, როდესაც მე მუდმივად ვიღებ იმ საკვებს, რომელიც საკვებს და საკვებებს და საკვებთან ერთობლივებს უკაცრავად, რომელიც ჩემგან მოითხოვს იმაზე მეტ ენერგიას მონელებისთვის, ვიდრე მისი გადამუშავების შედეგად გამონთავისუფლებული ენერგია, წარმოიქმნება დისბალანსი გაცემულ ენერგიას შორის და მიღებულ ენერგიას შორის. და ხდება შემდგომი. ეს დისბალანსი მიბრუნდება მე და შემდგომ ჩემს გაცემულ ენერგიას, რომელსაც მე რეზერვიდან ვხარჯავ, მიმდინარეობს პერმანენტულად დღეების, თვეების, წლების განმავლობაში და საბოლოო ჯამში მივდივართ იქამდე, რომ გადამაეს დისბალანსი, რომელიც მონელებასა და მიღებულ ენერგიას შორის ხორციელდება, აკეთებს შემდგომს, რომ მე ყოველდღიურად ვხარჯავ ჩემს საცხრო ენერგიას და ვიღებ მას რეზერვისგან. და ეს საცხრო ენერგია სამწუხაროდ ამოუწურავი რამე არ არის. მე ყოველდღიურად, თუ კი ასეთ რეჟიმში გავაგრძელებ ცხოვრებას, ყოველდღიურად დავხარჯავ ჩემი რეზერვიდან ამ საცხრო ენერგიას და ეს საბოლოო ჯამში მიმიყვანს რამდენ? მიმიყვანს იქამდე, რომ ეს საცხრო ენერგია ნახავს სუსტ წერტილს ორგანიში, ანუ იქ, სადაც ყველაზე სუსტად გამოიხოტება მისი არსებობა, იქაური მდგომარეობა ნახავს იმას, რომ აქ უკვე ენერგია საცხრო კარგად აღარ მიეწოდება რომელიღაცა ორგანოს. ეს ორგანო რაღან ენერგიის ნაკლებობა ექნება მას, წარმოქმნის უკვე პათოლოგიურ უჯრედებს, იმიტომ რომ ის ვერ გამოიტანს ამ უჯრედებს გარეთ, ანუ ის ვერ განახორციელებს იმ საცხრო პროცესს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ორგანიზმში, რომელიც არის წარმოქმნა
გარდაქმნა და შემდგომ გარეთ გამოტუნვა, რომელსაც ხო ენერგიის ხარჯზე ხორციელდება ეს პროცესი, სულ ყველაფერი ერთდროულად მიმდინარეობს ორგანიზმში, ეს ენერგიის ნაკლებობა წარმოქმნის პათოლოგიურ კერას, იმიტომ რომ ეს პროცესი, რაც წეღან ვახსენე, წარმოქმნისა, განდევნისა და გარდაქმნისა დაირღვევა და ეს პათოლოგიური კერა შემდგომში წარმოქმნის ამ მის ირგვლივ დაავადებას და მივიღებთ ორგანიზმს, რომელშიც არსებობს რაღაცა სახის დაავადება. და რო ჩაურღმავდებთ ამ დაავადებას, მივართ იქამდე, რომ დაავადების წარმოქმნის მიზეზი და ეტიოლოგია 99.9%-ში არის საცხრო ენერგიის დარღვევა და მისი ბალანსი. ეხლა იმედია გასაგებად მოუყევ ეს ყველაფერი. კიდე ერთხელ უბრალოდ მოუბრუნდეთ იმას, რომ ეს გაცემული ენერგია, რომელიც გაიცა მონელებისთვის, ბალანსში უნდა იყოს, ან ცოტათი მაინც აღემოტებოდეს, უბრალოდ მიღებული ენერგია ცოტათი მაინც აღემოტებოდეს იმ გაცემული ენერგიას, რომელიც მის მონელებისთვის იყო განკუთვნილი. მოკლედ, იმისათვის, რომ ეს პროცესი იყოს გაანალიზებული, უნდა გავანაზოთ თვითონ საკვების სტრუქტურა. როდესაც ჩვენ გაუთავებლად ვიღებთ ცხოველურ პროდუქტებს, ცხოველური პროდუქტები, კი ბატონო, როგორც ვახსენეთ დასაწყისში, ძალიან კარგია, რომ ჩვენ შეგვისოს ის მინერალები, ის ცილები, ის ცხიმები, რომელიც ჩემი ცხოვრებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ასევე, რომ გავაცნობიეროთ ის, რომ ცხოველური პროდუქტი ჩემგან მოითხოვს იმაზე დიდ ენერგიას, ვიდრე გადამუშავების შემდგომად ის გამოანთავისუფლებს ენერგიას. ანუ მე რო სულ ცხოველურ პროდუქტზე ვიყო, აუცილებლად დადგება ის დისბალანსი, რომელიცაც წეღან ვისაუბრეთ. ამიტომ საჭირო არის მისი ჩანაცვლება, პერიოდული ჩანაცვლება, ან კიდე კომბინირებულად მისი მიღება ცოცხალ ორგანიზმთან. აქედან გამდინარე, ახლა რაც მეუბრუნდები მე, ცხოველური პროდუქტი მზის ენერგიას არ შეიცავს. ან შეიცავს ძალიან ცოტას. იმიტომ რომ ის არის ჩვეულებრივად მკვდარი და გაყინულ მდგომარეობაში ვიღებს ძირითადად ჩვენ მას. ან კიდე სიკვდილის მერე პირდაპირ და საერთოდ ვიღებთ მას არაცოცხალ მდგომარეობაში. ესე იგი, ის შეიცავს ძალიან ცირი ან საერთოდ ცოტას მზის ენერგიას, მაგრამ შეიცავს დიდი რაოდენობით მინერალებს, რომელსაც ცილებს და ცხიმებს, რომელიც ჩემი ორგანიზმის ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ არ შეიცავს მზის ენერგიას, რომელსაც ჩვენ დასაწყისში ვისაუბრეთ. აქედან გამომდინარე, უბრუნდები იმას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ცხოველური პროდუქტების მიღება, მაგრამ გაცნობიერება მდგომარეობს იმაში, რომ ის კომბინირებულად მივიღოთ ცოცხალ პროდუქტებთან ერთად. ანუ თუკი მე მივიღებ ხორცს, სიტყვაზე თევზს, კვერცხს, რძის პროდუქტს, ცალკე, ოკეი, ეს იქნება ნორმალური, მაგრამ თუ მას მე მივიღებ ცოცხალ ბოსტნეულთან ერთად, ეს იქნება უკვე კარგი და ეხლა ახსნათ თუ რატო იქნება ეს კარგი. იმიტომ რომ თუ კი სიტყვაზე მარტო კვერცხი მოითხოვდა ჩემგან, სიტყვაზე 7 კილო ჯოულ ენერგიას მისი მოსანელებლად, ეს მე უკან დამბრუნდება, უკან კარგ შემთხვევაში 7 კილო ჯოული ენერგია, ნამდვილია ენერგია 7 დამბრუნდებოდა, მაგრამ მომცემდა ცილას და ეს ძალიან კარგი იქნებოდა. ეხლა რა ბენეფიტს მივიღებდი, თუ კი მე მას მივიღებდი ცოცხალ ბოსტნეულთან ერთად. და ეს ბოსტნეული თუ კი იქნებოდა მისი უპირატესი, ანუ სიტყვაზე 10% კვერცხი და სიტყვაზე 90% ცოცხალი ბოსტნეული ულუფისა. ანუ ეს რას მომცემდა მე? ბოსტნეული ააქტიურებს იმ ფერმენტების გამომუშავებას, რომელიც ცილის მოსანელებლად არის საჭირო. შესაბამისად ხდება შემდგომი. მე თუ კი კვერცხს მივიღებ ბოსტნეულთან ერთად, საკვების მონელებაში მე დავხარჯავ მინიმალურ ენერგიას და მისი მონელების შედეგად მე მივიღებ მაქსიმალურ ენერგიას და ის დისბალანსი არ განხორციელდება ჩემში, რომელიც ჩემი საცხრო ენერგიის კლებაზე მიგვითითებს. აქედან გამომდინარე, ძალიან კარგია ცილის მიღება, მაგრამ 100 ჯერ უკეთესია მისი ცოცხალ ბოსტნეულთან ერთად მიღება.
აქედან გამომდინარე, მე გირჩევთ შემდგომს, რომ ნებისმიერი ცილა, როგორიც არის ხორცი, თევზი, ფრინველი, მზის პროდუქტი, კვერცხი, მიიღოთ ცოცხალ ბოსტნეულთან ერთად. მაგრამ ძალიან ცუდია და არ არის რეკომენდირებული, თუ მას მივიღებთ სხვა არასასურველ შეხამებულ პროდუქტებთან ერთად, როგორიც არის მაგალითად პირველი მისი მტერი სახამებელი. ანუ თუკი მე მივიღებ კვერცხს და პურს ერთდროულად, კვერცხს და კარტოფილს ერთდროულად, ეს გამოიწვევს შემდგომში. კუჭი არის უნარო, რომ ორი მომნელებელი ფერმენტი ერთდროულად გამოიმუშაოს ცილისთვის და სახამებლისთვის, როგორიც არის პური, კარტოფილი, ბრინჯი და წიწებორა. და ამ მდგომარეობაში, როდესაც ისინი ერთდროულად იქნება მიღებული, ხორციელდება შემდგომი, რომ სახამებელი ჩამორჩება მონელებაში და რაღაც პერიოდში, სანამ მისთვის ადეკვატური ფერმენტი გამომუშავდება, ის ელოდება მონელებას, ის ელოდება ფერმენტს და ამ ლოდინში წარმოიშება ზომაზე მეტი პობის ბაქტერია, ზომაზე მეტი შხამები და ტოქსინები და შემდგომში ღვიძს სჭირდება იმაზე მეტი ენერგია, რომ არსებული ტოქსინები გარეთ გამოტუმბოს და შესაბამისად კი ბატონო, ეს გემრიელი საკვებია და ეს მე ჩემს ემოციურ მდგომარეობას კი დამიბალანსებს, მაგრამ საცხრო ენერგიას ძალიან წამართვებს, თუკი მე ცილას და სახამებელს გადაურევ ერთმანეთში. აქ ხაზს გაუსვამ ერთ რამეს, რომ ამას ვიზახი ერთ ულუფაში, ჭამის ერთდროულად მიღებაში ვიზახი, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ 6-4 საათში ნებისმიერი პროდუქტი. სიტყვაზე, თუკი ახლა მე მივიღე თევზი, 4 საათში, 3 საათში მე თავისუფლად შემიძლია მივიღო ბრინჯი ან კარტოფილის მიღება. მე გულისხმობ იმას, რომ ერთდროულად არ იყოს ეს საკვებები მიღებები. გარდა ამისა, ეს ძალიან ისეთი პირდაპირაც და ისე რომ შევაფასოთ, ძალიან ამძიმებს ორგანიზმს თუკი ამ ორ შეუთავსებელ პროდუქტს ერთდროულად მივიღებთ. მაგრამ ძალიან მსუბუქად ვიგზნობ თავს, თუკი ცილას მივიღებთ ბოსტნეულთან ერთად და ასევე ძალიან კარგია სახამებლის მიღება ბოსტნეულთან. მაგალითად, ცოტა მე მომიდა ბრინჯი, მე ვეცდები, რომ ბრინჯი მივიღო ცოცხალ ბოსტნეულთან ერთად. მომინდა წიწიბურა, ვეცდები, რომ ის მივიღო ბოსტნეულთან ერთად. ასევე მაგალითად კარტოფილი მივიღო ბოსტნეულთან ერთად. იმიტომ რომ ეს ბოსტნეული ააქტივირებს იმ ფერმენტების გამომუშავებას, რომელიც ასევე სახამებლის მოსანელებლად არის საჭირო და უბრუნდებით იმ პროცესს, როდესაც ამ მდგომარეობაში სწორედ მიღების შემთხვევაში მისი მარგი ქმედების კოეფიციენტი იქნება მაღალი და მე არა მარტო დავკარგა, პირიქით შევიცებ ჩემს საცხრო ენერგიას. შემდგომი, რასაც აქვე დავაყოლებ, ის არის, რომ ძალიან მარტივია თქვათ, რომ ბოსტნეული ყველაფერთან კარგია აბსოლუტურად, მაგრამ არ არის რეკომენდირებული, რომ მივიღოთ ის ხილთან ერთად. ანუ ხილი არის ისეთი ცალკე ტიპაჟი, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ მას მოვიაზრებთ რაღაცა დანამატად, რაღაცა დესერტად თითქოს, რომელიც სადღაცა მეშვიდე მერვე ხარისხოვანია, რომელიც ძირითად კერძის მერე აუცილებლად გემოს მისაღებად უნდა მივიღოთ. ეს არის ძალიან ცდარი შეხედულება ხილთან დაკავშირებით, რასაც მე პირად გამოცდილებად გეუნებით და არა მარტო ჩემს პირადად. ეხა ამ შემთხვევაში მდგომარეობს იმაში, რომ ხილი არის ჩვეულებრივი კერძი, რომელიც შეგილია დაჭრა და ჩვეულებრივად კერძად მიიღო ეს ყველაფერი. და რა ხდება ეხლა, გავანალიზოთ, თუ რა ხდება, თუკი მას ხილს მივიღებთ დესერტის სახით ან კიდე გადაურევთ ის მას სხვა პროდუქტს. როდესაც ფრუქტოზა და შემდგომში უკვე ფრუქტოზა გარდაქმნილი გლუკოზად, ანუ შაქრად ორგანიზმში შემოიჭრება და მას ორგანიზმში დახვდება ძირითადი კერძიდან აღებული ცილა ან სახამებელი, ეს შაქარი მას მომენტალურ დუღილ პროცესამდე გადაიყვანს და მერე მიუბრუნდებით იმას ისევ იმ წრეს, როდესაც ეს
თუხილიდან წარმოქმნილია ტოქსინები დაუჯდება ძალიან ძვირი ხვიც, რომ არსებული ტოქსინები ორგანიზმიდან გამოტუმბოს და ეს იქნება ძალიან არასასურველი პროცესი. აქედან გამომდინარე, იმისათვის რომ ხილიდან ჩვენ მაქსიმალური მივიღოთ, ძალიან კარგი იქნება თუ მას ეგრეთ წოდებული ძირითადი კერძის მიღებიდან 3-4 საათში მივიღებთ, ან კიდე ძირითადი კერძამდე საათნახევრით ადრე. ანუ მის მოსანელებლად საათნახევარი აბსოლუტურად არის საკმარისი და მე ყველას ვურჩევ, რომ სიტყვაზე დღეში ერთხელ მიიღოთ ხილი, თუ კი სხვადასხვა რაღაც მდგომარეობაში დაავადება არ არსებობს და ეს არის შაქრიანი დიაბეტი, ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია მისი ზომირებული და დოზირებული მიღება, იყო დღეში ერთხელ ძირითად კერძამდე საათნახევრით ადრე. ხილშიც არსებობს პატარა ჩაშლა. მოკლედ, ყველაზე მნიშვნელოვანი ჩაშლა მდგომარეობს იმაში, რომ ხილთან ერთად არ მოინელება და ცუდად მოინელება ციტრუსი. მაგალითად, რო ავიღოთ სიტყვაზე პორტოხალი, grapefruit-თან ძალიან კარგია, მაგრამ აი grapefruit-ი და ვაშლი უკვე რთულად მოინელებია ერთმანეთს. აქედან გამომდინარე, ამ რეკომენდაციასაც გავიწევდით, რომ ციტრუსი მიიღეთ ციტრუსთან ერთად, მაგრამ არ მიიღოთ ის სხვა ხილთან ერთად, იმიტომ რომ ისევ მივართ იმ წრეზე, რომელზედაც წეღან ვისაუბრეთ ენერგეტიკულ მდგომარეობასთან გამოლინებაში. და კიდე არსებობს ესეთი პროდუქტები, რომელსაც სხვა შეხამება არაფერი არ შეესაბამება დედამიწაზე. ეს არის ნესვის ძალკე მიღება, იმიტომ რომ ნესს ვერაფერს ვერ მოუძებნეთ ისეთს, რომელსაც მასთან ერთად მოინელება, და არის საზამთრო. საზამთრო და ნესვი მიიღეთ ძალკე, და საზამთრო და ნესვი კი ვიცი, რომ ძალიან გემრიელია ერთმანეთთან და ხშირად ვიღებთ ხოლმე, თუმცა ისინიც ერთმანეთთან არ მოინელებიან. ანუ ეს არის პროდუქტები, რომელიც აბსოლუტურად განმარტოებულად და ძალკე უნდა მივიღოთ. მოკლედ, შეხამებაზე ვისაუბრეთ, თუ კი რამე კითხვები იქნება, კიდევ ვიზახი რომ ვისაუბრეთ. გისმენთ? კი ბატონო. კი ბატონო. კი. გისმენთ? შეიძლება მენტალურ შიმშილზე არის თუ არა ეს შიმშილის სიამოვნების მოთხოვნილება, რა მოიაზრება რელაქსაციაში, რომელიც როგორც გავეგე ამ შიმშილს უნდა ხსნიდეს? ანუ ცოტა რთულია მენტალური და ემოციური შიმშილი გაარჩიო ერთმანეთისგან. ემოციური შიმშილი ესეთი შიმშილია, რომელიც იცი როგორ, უფრო როგორ არის, იცი, ემოციურ გადატვირთვას მოყვება ხოლმე. ანუ მილიონ მაგალითს მოვიყვანდი, თუმცა გამიჭირდება რომელიმე კონკრეტული მოვიყვანო ამ შემთხვევაში. აი, როდესაც ემოციურად დაიცლები, ან კიდე ბოლომდე ვერ დაიცლები და კიდე რაღაცა მდგომარეობა გჭირდება, რომ ეს ემოცია ბოლომდე მოჭამოს თავისი თავი და ამ საკვების მიღებით ის აბსოლუტურად გამოვა გარეთ და სრულად განიმუხტება. აი, ამას ვეძახი ემოციურ შიმშილს, რომელსაც გეუბნებით, რომ არ არის ფიზიკურ შიმშილთან ამას კავშირი არ აქვს და არც მენტალურ შიმშილს არ აქვს კავშირი. მენტალურ შიმშილს რაში მდგომარეობს? როდესაც შენ მენტალურ შიმშილს რას დავეძახი? როდესაც შენ მუდმივად აკეთებს სიტყვაზე ისეთ აქტივობას, რომელიც მოიცავს რაღაც მდგომარეობაში განმეორებას, ამუდროებას, მუდმივ ჩართულობას, იმიტომ რომ თუ ამ განმეორებას ყურადღება არ მიექცე, შეიძლება ეს პროცესი მთლიანად ჩაიშალოს, და როდესაც ეს ხანგრძლივად, საათობრივად მიმდინარეობს, შენ გონებას ავტომატურად ჭირდება მისი საპირისპირო, რომ შენ რაღაცნაირად ამაზე არ იფიქრო. ანუ აი ხა კიდე ჩავშლი ამ მდგომარეობას და გეტყვით ესეთ რაღაცას, რომ აი რამდენჯერ ქონდა ესეთი მომენტი, რომ ჩვენ სამსახურში საქმეზე მეგობრებთან სხვადასხვა გარემოში გაგვიკეთებია რაღაც აქტიობა, მაგრამ მოვედით და ეს აქტიობა, ეს
აზრები ისევე თან მოყვება. ანუ თან მოყვება, ანუ ჩვენ ისევ გვეფიქრება ამაზე. აი ეს გვეფიქრება ამაზე გამოიწვევს, ანუ გამოიწვევს მენტალურ შიმშილს და რატო? იმიტომ რომ თვითონ გონება დაიწყებს ავტომატურად თვით დაცვას იმაზე, რომ რაღაცნაირად გაწყვიტოს ის ჯაჭვი, რომელიც ჩემ საქმიანობამდე იყო წამოწყებული, საქმიანობა წამოყვა სახში, მე ისევ ამაზე მეფიქრება და გონება უკვე წურავს თავის ენერგიას და ის გაკეთებს ორ რამეს. ერთი რომ ან მოქცემს სხვა გამღიზიანებელს, ანუ ჯაჭვი გადავა სხვაზე და სხვა რამეზე დაიწყებს ფიქრს, ან კიდე გეტყვის რომ ეხა საჭიროა რომ მოდუნდე და ეს მოდუნება იქნება ყველაზე მარტივი სედაციური საშუალებების მიღება, როგორიც არის ალკოჰოლი, ან მოსაწევი, ან სხვა უფრო მძიმე, რომელიც უფრო კრიტიკულ მდგომარეობამდე მიგიყვანს. აი ამას ვეძახი მე მენტალურ შიმშილს და კითხვა იყო შემდგომი, თუ რა საშუალება გამაჩნია, ხო, მე იმისა, რომ ეს მდგომარეობა მე თავიდან ავიცილო. ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში ამის გაცნობიერება. მე როდესაც გაცნობიერებლად ხელს მოვკიდებ ერთი ჭიქა ღვინოს, მე როდესაც გაცნობიერებლად მოვკიდებ, როგორც თქვი იმისა, რომ იქ მაცერვი და რაღაც გემრიელობას გამოიღებ და მე ამას ჩავხედავ სულ სიტყვის მნიშვნელობით, გაცნობიერებას ვეძახი იმ მდგომარეობას, როდესაც მე ამ მდგომარეობას არ მივცემ მუდმივ ხასიათს, იმიტომ რომ თუ მე ამას მუდმივ ხასიათს მივეცი, ეს ვერაფრით ვერ იქნება გაცნობიერება, იმიტომ რომ გაცნობიერება ვერასდროს ვერ იქნება დამოკიდებულება, ამას მე ესე მკაცრად და მკაფიოდ ვიზახი. იმიტომ თუ მე ამაზე დამოკიდებული ვიქნები, ვერ ვიქნები ამაზე შეპყრობილი და ვერ ვიქნები ამაში გაცნობიერებული. მე ამაზე უბრალოდ შეიძლება დავეთანხმო, რომ იცი რა, ოკეი, მე დამოკიდებული ვარ, თუმცა ეს არ იქნება გაცნობიერება. და რა ბერკეტი გამაჩნია მე იმისა, რომ მე სახში დაღლილი მოვიდე და იმ ბერკეტზე, რომელსაც წეღან თქვენ კითხვა დამისვით. როდესაც მე მოვედი და ვიცი, გაცნობიერებული მაქვს და ვიცი თუ რაში არის საქმე და მე ვიცი რა არის ფიზიკური შიმშილი, რა არის ემოციური შიმშილი და რა არის მენტალური, თუ კი მე ჩემს გონებას მე თვითონ ავტომატურად შევეცდები, რომ გავაჩერო, ან ვიყო დამკვირვებლად საკუთარი გონებისგან და მე ჩემ ამ ემოციურ მდგომარეობას და ამ ჩემს მენტალურ ჩაკვირვებას და ჯაჭვს, რომელიც სპონტანურად მიმდინარეობდა, მე ჩემგან გარეთ გავწევ და მოვაშორებ მას ჩემს პერსონას და მე ჩემთანთან დავრჩები მარტო და ვიქნები დამკვირვებელი, ის ძალა, რომელიც მე აქამდე, ასე ვთქვათ, მე მფლობდა, ის მენტალურ თუ ემოციური, როდესაც მე მარტო დავრჩები, ის უყურადღებოდ კარგავს ზალას და კარგავს აქტიობას. და როდესაც მე დავრჩები მარტო ჩემ თავთან ემოციის და მენტალობის გარეში, მერე დავინახავ იმ ნათელ სურათს, თუ რა მინდა სინამდვილეში ეხლა მე. ეს იქნება საკვები თუ არ იქნება საკვები და ჩემ თავთან მე მილიონჯერ აღმომიჩენია ამ მდგომარეობით, როდესაც მე არ მიზარმაცია და პირდაპირ არ გადავსულ ვარ სიტყვაზე ჭამაზე ან სხვაზე, როდესაც მე მოვდუნებულ ვარ რაღაც მდგომარეობაში და გონება დამშვიდებულა და როდესაც მე ვყოფილ ვარ დამკვირვებლად და ჩემი პერსონისგან გონება გამეწია გარეთ, მე არაერთხელ მივხვდარვარ ამას ჩემი გამოცდილებიდან გეუბნებით, რომ მივხვდარვარ, რომ სინამდვილეში არც ის ალკოჰოლი მდომებია და არც ის მაცივრის გამოღობა, რომელიც ჩემგან სპონტანურ და რაღაცის გემრიელობის ამას მოითხოვდა. აქ რამე კითხები? რამდენად ცუდი ან კარგია ჭამამდე ჭამისას ან ჭამის შემდეგ წყლის დალევა, როდის უნდა დავლიოთ, როდის ჯობიაო? კი ბატონო, ძალიან კაი კითხვა იყო. იდეაშია ამაზე და არა მარტო ამაზე აზრები იყოფა ორ ნაწილად. იდეაში ეხლა რასაც ვიტყვი, ალბათ მომაწერენ მეც, რომ ჩარჩენილი ვარ საბჭოთა ლიტერატურაში, სინამდვილეში საბჭოთა პერიოდში ძალიან ცოტა ვიცხოვრე
და არც საბჭოთა ლიტერატურა მაგ ბევრი წაკითხული, უბრალოდ ჩემს ფიზიკურ შეგრძნებაზე მაქ ეხა საუბარი. როდესაც მე წყალს ან სხვა წვენს მივიღებ და წვენთან დაკავშირებით კიდე უფრო რთულად გვაქვს საქმე, მივიღებ ჭამის დროს, ეს შეუშლის ჩემს მონელებას ხელს და რა ხდება? ეს კუჩის ფერმენტები კი, რა თქმა უნდა, ის რეაქციაში მასში არ შედის. უბრალოდ ის გაჯერებული არის წყლით. მე მას შევადარებ, კი, ზეთი წყალში სიტყვაზე ცუდად იხსნება, ან შეიძლება არც გაიხსნას, მაგრამ სადრო მანქანაში წყლიან ზეთს ჩაასხამ და სადრო ცარიელ ზეთი იმუშავებს მოტორის ასამუშავებლად, რომელი უფრო ჯობია, აბა გავაანალიზოთ ჩვენ თავთან წყლიანი ზეთის მოტორში განთავსება თუ ცარიელი ზეთისა, რომელიც კუჩის წვენით განისახება. ანუ ამ შემთხვევაში ზეთს მე კუჩის წვენს ვადრი. პირადად ჩემს დაკვირვებაზე მოეძებს იმაში, რომ ეს უბრალოდ თეორიულად გითხარით ახლა ამისა და პრაქტიკულად გვომარეობს იმაში, რომ მე ძალიან მამძიმებს წყლის დალევა ჭამის დროს. თუმცა მე ძალიან სიამოვნებს მისი მიღება ჭამამდე. და მე ასევე გირჩევთ, რომ ჭამის დროს არ მიიღოთ წყალი, თუ კი არ არის, რა თქმა უნდა, მექანიკური გადაცდომა და არ იხჩობით, უბრალოდ არ ვიხჩობი მე პირადად, და ასევე გირჩევთ, რომ ჭამის მერე გავიდეს რაც უფრო მეტი დიდი ხანი, უფრო მეტი. და გარდა ამისა, რომ სიტყვაზე ეს გაჯერებულია, რა პროცესი ხორციელდება ამაში? როდესაც მე მივიღე საკვები, საკვები კუჭმა გამოყო ადეკვატური რაოდენობა კუჩის ფერმენტისა, რომ ეს საკვები მონელებული იყო. და როდესაც ჩვენ ამას წყლით ვაჯერებთ, წყალგაჯერებული ფერმენტი უკვე საკმარისი არ არის იმისათვის, რომ საკვების მონელება ადეკვატურად შედგეს. და შემდგომში კუჩს ჭირდება რესეკრეცია, ანუ თავიდან გამომუშავოს კიდე დამატებითი ფერმენტები და კუჩის სეკრეტი, რომ ადეკვატურად შედგეს მონელება. შესაბამისად, მე არავის არ ურჩევ წყლის მიღებას ჭამის დროს, თუ კი მექანიკური გადაცდომა არ არის და საჭიროებს უბრალოდ რომ ჩავხალბო წყლის დახოლება. თუმცა ეხა, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ლიტერატურები, სხვადასხვა კვლევის ექსპერტები ამაზე მე გამაკრიტიკებენ, მე ამისთვის მზად ვარ, თუმცა მე გეუბნებით, რომ ეს არის ჩემი პირადი გამოცდილება და მრავლობითი სიტყვაზე ლიტერატურისა, რომელსაც ხების შესახებ მე წამიკითხავს. თუმცა ლიტერატურები ამის შესახებ იყოფიან რო ნაწილად. ერთი გეტყვის, რომ ვიცი რა ჩემო კარგო სვი, მეორე გეტყვის, რომ არ დალიო, ეს არის კრიტიკულად მავნე. მე ცვენთახმები ამ მდგომარეობას და მე გირჩევთ, რომ წყალი არ მიიღოთ საკვების დროს. ასევე დროს ძალიან მნიშვნელოვანი ერთი რაღაცა და როგორც წურება მალევე დავასრულებ, წვენის მიღება, ხო, წვენის მიღება უფრო კრიტიკულია ვიდრე წყლის მიღება, იმიტომ რომ წვენი შეიცავს შაქარს და ვითარდება ის პროცესი, რომელსაც თუღიზა გვაქვს საუბარი. მაგრამ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა მინდა ასევე ვახსენო, ის რომ ერთადერთი სითხე, რომელიც ჭამის დროს რეკომენდირებული არის, რომ მივიღოთ, ეს არის ღვინო. ოღონდ ღვინოს გულისხმობ ცოტა თიოდენებით, იმიტომ რომ იდეაში ჩემი მასწავლებელი ყოველთვის მაფრთხილებდა ერთ რაღაცას, რომ არასდროს არ უთხრა ქართველსა და არასდროს არ ჩიო ქართველს, რომ ღვინო დალიოსა, იმიტომ რომ ერთ ჭიქას მოუყვება მეორე, მერე მესამე და მერე მეოთხე, იმიტომ რომ თუ კი ერთი ჭიქა არის ჩემთვის საოცრად სასარგებლო, ერთი პატარა ჭიქა, ორი ჭიქა უკვე საწამლავია, სამი ჭიქა მეტი და შემდგომ ის პროცესი მიმდინარეობს, როდესაც აძღვიძლით დატვირთვა და მთელი პროცესი, რომელსაც ეხლა უბრალოდ მეზარება, რომ გიამბოთ ამის შესახებ, რომ ალკოჰოლი მავნია. ხო და ვიზახთ იმას, რომ რასაკეთებს, ესე იგი, თუ კი ღვინოს მივიღებთ ერთ პატარა ჭიქას ჭამის დროს და ეს არის ერთადერთი სიტყვა, როდესაც ჭამის დროს დაჟე რეკომენდირებულია, რომ მივიღოთ, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ კი ჩვენ გვაქვს მიღებული შემწვარი პროდუქტი. იდეაში ეს შემწვარი პროდუქტი ისედაც ენერგეტიკულად დაბალფასიანია, მაგრამ გემრიელობით ძალიან მაღალ ექვივალენტურია და ჩემს ემოციურ მდგრადობას გემრიელობა ძალიან მაღლა აღადგენს. ეს ძალიან ბევრ ტოქსინებს შეიცავს, მაგალითად შემწვარი ხორცი. და ეს ტოქსინები რომ კარგად განეიტრალდეს,
ძალიან კარგია თუ ერთ პატარა ჭიქარ შავ ღვინოს დავაყოლებ და ტოქსინებს ძალიან კარგად განაიტრალებს. და თეთრი ღვინო ძალიან კარგია თუ კი მივიღებთ ჭამამდე 15 წუთი ადრე და იმას რასაც ქოლესტერინის მიმოცლას ეძახიან და ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ორგანიზმში. ეს თეთრი ღვინო ძალიან კარგად უსწყობს ხელს ამ ქოლესტერინის მიმოცლას. სასურველი თეთრი ღვინო იყოს ნახევრად შრალი და ტანინიანი და რა თქმა უნდა ნატურალური ამაზე საუბარი არ მაქვს. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ ღვინის ტემპერატურა. წითელი ღვინის შემთხვევაში ტემპერატურა იდეალური არის თუ კი 12-15 გრადუსის ტემპერატურით მივიღებთ და თეთრი ღვინო ძალიან ეფექტურია თუ მას მივიღებთ კიდე უფრო ცივად 8-12 გრადუსის ტემპერატურით. ანუ ეს არის ერთადერთი სიტყვა, რომელიც მიიღება რეკომენდირებულია. ასევე არ გეჩეთ მე ჩაის და ყავის ყისვე საკვებზე დაყოლება, ან კიდე როგორც ჩვენ ყველას გჩვევია, როდესაც ჭამის დროს ვიღებთ, მაგალითად პირდაპირ ლობიოს შეგვიძლია დავაყოლოთ ჩაი, ან კიდევ იქვე პროცესში ჩაი ვაყოლოთ ყველაფერს. აგენ გამდინარე ესეც ხელს უშლის ძალიან მონელებას და მე არავის არ უჩევრო ჩაი და ყავა მივიღოთ ჭაკობის მერე. ჩაი და ყავა ორი კოფეინი შეიცავს. უბრალოდ განსხვავება იმისა, რომ არსებობს ჩაიზე დამოკიდებულებაც, თუმცა ეს ძალიან იშვიათად ხდება, მაგრამ აი ყავაზე დამოკიდებულება კი ძალიან ხშირია და რატო ხდება ყავაზე დამოკიდებული? როდესაც მე ჩემი ცხოვრების წესით ვაკეთებ ისე, რომ მე სულ ყოველ დღიურად ჩემს საცხოვრო ენერგიას მოვიხმარ, მე დილას გავიღვიძებ დაღლილი. ანუ ეს არის პირველი ნიშანი, საგანგაშო ნიშანი იმისა, რომ როდესაც მე დილას დაღლილი ვიღვიძებ, ესე იგი ნიშნავს იმას, რომ მე რაღაცა ცხოვრებაში გადავაჭარბე, ან მუშაობა, ან კვება, ან ალკოჰოლი, ან სხვადასხვა რაღაცები და მე დილას როდესაც გავიღვიძე დაღლილი და მე არ მეყო ის ფიზიოლოგიური ზილი და ეს შეიძლება ძილის ნაკლებობის მიზეზიც იყო და ამაზეც თუგნებათ ვისაუბრებით თუ კი გვაქვს ამაზე 5 წუთი კიდე. გეტყვით იმას, რომ დილას დაღლილი გაღვიძება არის ის კრიტიკული ნიშანი, რომელიც მიგვანიშნებს იმაზე, რომ ჩვენი ცხოვრება რაღაცით უნდა შევცვალოთ. გვაქვს რამე კითხვები? კი. პოპულარულ ქართულ კერძებზე რას გვეტყვიო, როგორ შეიძლება რომ გავრცელებული კერძები უფრო ჯანსაღად მოამზადოთ? ისიც აი მოდი ავიღოთ ჩაკაფული. ხო? ავიღოთ ჩაკაფული. ალბათ სოფლიო შედევრია, რაც კი ალბათ სამყაროში არსებობს, პირდაპირ თქვათ რომ სოფლიო შედევრია. თვითონ ნახარშებთან დაკავშირებით ორი რამე შემილია ეხლა აქვე გითხრათ ის რო არის. იდეაში ბოსტნეულის ნახარში თვითონ სითხე კარგია და როგორ შეგვიძლია გავაკეთოთ ჯანსაღი სუპი. ეს ნახარში თვითონ სითხე ძალიან კარგია და ბევრ ძალიან კარგ ნივთიერებას შეიცავს. ამის ოდნავ შეთბობა შეიძლება და ზედ მოყრა უამრავი ცოცხალი ბოსტნეულის და სუპი გახდება ძალიან ჯანსაღი. მაგრამ ამ სუპში არ ვარგა თვითონ ის მოხარშული პროდუქტი. აი ეს არის გასათვალისწინებელი, რომ გავითვალისწინოთ. ანუ თვითონ სითხე ძალიან კარგია, მაგრამ პროდუქტი ძალიან ცუდია და თუ დააკვირდებით ხოლმე აი ბავშვობაში არ გქონიათ ისეთი მომენტი, რომ აი სიტყვაზე წვენს ჭამს ბავში, მაგრამ რაღაც პროდუქტებს იქვე გვერდზე მიყრის ხოლმე ბავში და ეს არის ის ინსტინქტი, რომელიც ბუნებრივად ჯერ კიდევ ბავშვს შერჩენია. ანუ ვიმეორებ შემდგომში, რომ ბოსტნეულის ნახარში კარგია, მაგრამ თვითონ მოხარშული ბოსტნეული კრიტიკულად არ ვარგა. აქედან გამომდინარე, შეგვიძლია გავაკეთოთ ისეთი კომბინირებული ვარიანტი. ბოსტნეულის ნახარში დავაყაროთ ცოცხალი ბოსტნეული და გამოვა ძალიან გემრიელი რამ. მაგრამ როდესაც ეს ეხება ქართულ კერძს, რომელიც არის სიტყვაზე ხორცის ნახარში, აქ არის პირიქით გვაქვს საქმე. თვითონ მოხარშული ხორცი
ძალიან კარგია, ნორმალურია, შემწვარისგან განსხვავებით, შემწვარი გემრიელია და ფსიქიკურ ღირებულებას წარმოადგენს, მაგრამ ენერგეტიკულად ძალიან ნაკლები და ისმავნია. მუხარშული ხორცი ძალიან კარგია, მაგრამ აი ხორცის ნახარში კარგი არ არის და ის ცოტა არ იყოს კრიტიკული. ახლა გამ და აი მაგალითად ჩაკაფულზე მივდგეთ, ხო? მოიხარცა ხო ხორცი ერთ პირად. გამოუცვალეთ მას ერთი პირი სიტყვაზე. წყალი ამოადოღეთ ის თავიდან და ის ნახარში არ იქნება ისეთი კრიტიკული, რომელიც ერთ ნახარში მდგომარეობაში იქნებოდა და ამ ცოცხალ სიტყვაზე უბრალოდ ამ ნახარს მოხარშო მდგომარეობას, რომელსაც მივიღებთ ჩაკავებულთან ერთად, უბრალოდ ცოცხლად მოაყურეთ რაღაცა რაოდენობა მწვანე სიტყვაზე, მწვანე ხალხი იქნება თუ იქნება ტარხונה, რომელიც სიტყვაზე მას ძალიან უყვარს. ეხლა ისე საუბრობ გეგონებ, მაგარი მზარეული ვიყო, არ ვარ მზარეული, უბრალოდ რაღაც მდგომარეობაში წარმოდგენით ამას სიტყვაზე ოჯახში ვაკეთებთ ხოლმე. მე და ჩემი მეუღლე. და რისი თქმა მინდა აქედან გამომდინარე, რომ იდეაში დაბალანსებული ყובה, რას ნიშნავს, რომ ან თვითონ კერძი დავაბალანსოთ, რომ ის იყოს თან გემრიელი და თან ენერგეტიკული ღირებულების, ან კიდე ოკეი რა, შევჭამოთ ხანდახან გემრიელი საკვები სიტყვაზე, შევჭამოთ ჩაკაფული იქნება, ოსტრი იქნება თუ სხვა ის საცივი რაღაცა და საცივს რომ მიიღებთ დღეს სიტყვაზე, მეორე დღეს შეგიძლია დააბალანსოთ ბოსნეული სალათით და დადგება ის ბალანსი, ის ტოქსინები, რომელიც სიტყვაზე დაგროვდა საცივის მერე. უბრალოდ მიეცი საშუალებას შენს ორგანიზმს და მეორე დღეს უბრალოდ მიეცი მას განტვირთვის უნარი და მეორე დღეს, მესამე დღეს და მთელი კვირის განმავლობაში ნუ შეჭამ ამ ჩაკაფულს წვაძდავას და მეოთხე დღეს დაასვენე ორგანიზმი და მიიღე ბოსტნეული და ეს ავტომატურად დააბალანსებს მას საკუთარ თავში და ასევე დროს ძალიან კარგი და ესეთი იდეალური საშუალებაა, თუკი არ არსებობს ესეთი კუჩის სხვადასხვა დაავადება, ძალიან კარგია თუ პერიოდულად თვეში ერთხელ შიმშილს მიმართავთ. უბრალოდ ეს შიმშილი უნდა იყოს გაცნობიერებული, ანუ ჯერ კვება უნდა იყოს გაცნობიერებული და შემდგომ შიმშილი. და ეს ერთდღიანი სიტყვაზე წყალზე ყოფნა გვაძლევს შემდგომს, რომ ორგანიზმი ძალიან აქტიურად გამოტუმბავს ტოქსინებს ორგანიზმიდან და ხორციელდება ორი საინტერესო პროცესი, როდესაც ორგანიზმი არჭამს. ერთი საჭილის მონელებლის გარსი შედგება სამ გარსისგან, ეს არის ლორწოვანი გარსი, კონთოვანი და სეროზული. ამ ლორწოვან გარსზე ნაწლავებში თუკი რაიმე ნარჩენებია გარეთ გამოდის, როდესაც ორგანიზმი საკვებს არიღებს, ეგეც წოდება შლაკებს რო ეძახიან. სინთეზი ეს ნარჩენებია, რომელიც ლორწოვანი გარსიდან გარეთ გამოვა და მეორე დღეს საკვები საჭირო არის უხეში მოსანელებელი, უხეში საკვები, რომელიც ადვილად მოსანელებელი, ხილი და ბოსტნეული და მარტივად რო თქვათ, ამ ხავებიდან და ნაოჭებიდან ეს ხილი და ბოსტნეული ამ ნარჩენებს თან გაიყოლებს და მიმდინარეობს ნაწლავების გაწმინდა. ეს ერთი. მეორე ესეთი, როდესაც ორგანიზმი არ ჭამს, ჩაერთვება ავტოფაგიის პროცესი. და რა არის ეს ავტოფაგია? ავტოფაგი არის პროცესი, როდესაც ორგანიზმი განიცდის საკვების დეფიციტს, მან რაღაცა უჯრედები თუნდა იკვებოს და ორგანიზმი იწყებს პათოლოგიური უჯრედების ძებნას ორგანიზმში, მოძებნის ამ უჯრედებს და იწყებს მათ კვებას, მათგან კვებას, მათ განადგურებას და ასე თქვა ჭამას. და ეს არის კარგი და ის ბენეფიტური, რაც სიტყვაზე ძალიან მარტივად თვეში ერთხელ, რასაც მე შემელია იმ ადამიანს ურჩიო, ვისაც ჯერ ქვებაგან გაცნობიერებული და შემდგომ შეუძლია თვეში ერთხელ ცადოს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უნივერსალური წესი დავიმახსოვროთ ამასთან დაკავშირებით და თუკი ერთი დღე წყალზე ვიყავი, მეორე დღეს აუცილებელია ჯერ ცოტათ ცვენი დავლიოთ ხილის ამ ბოსნეულის და მე მთელი დღის განმავლობაში, 24 საათის განმავლობაში ვიკვებოთ ცოცხალი ხილითა და ბოსტნეულითა. მესამე დღეს უკვე შეგიძლიათ გადახვიდეთ ჩვეულ კვებაზე, როგორსაც აქამდე ვიყავით. მეგავართ. ამ ნოტაზე ნელ-ნელა დაგემშვიდობებით. ჩვენი მაყურებლის ალბათ მინიმუმ ნახევარი ჩემნაირად ახლა ჩაკაფულზე ფიქრობს. ჩვენთან ერთად იყო დავით კანდელაკი, იოგა რუმცის დამფუძნებელი. დიდი მადლობა დავითს და დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს.